1993 წლის შემოდგომაზე საქართველოს კანონიერი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას გროზნოდან ზუგდიდში დაბრუნების შემდეგ თბილისში შევარდნაძემ და მისმა უახლოესმა გარემოცვამ რუსულ სპეცსამსახურებთან შეთანხმებით შექმნეს პრეზიდენტ გამსახურდიას ლიკვიდაციის გასაიდუმლოებული შტაბი. ედუარდ შევარდნაძე, სახელმწიფო საბჭოს თავმჯდომარე, შემდგომში ეგრეთ წოდებული სახელმწიფოს მეთაური. ნუგზარ საჯაია, შევარდნაძის თანამებრძოლი და მრჩეველი სტრატეგიული დაგეგმარების დარგში. იგორ გიორგაძე, შევარდნაძის უშიშროების მინისტრი. შოთა კვირაია, შევარდნაძის შინაგან საქმეთა მინისტრი. ოთარ ფაცაცია, შევარდნაძის მთავრობის პრემიერ-მინისტრი. ავთანდილ მარგიანი, შევარდნაძის მთავრობის ვიცე-პრემიერი. ავთანდილ იოსელიანი, უშიშროების მინისტრის მოადგილე, დაზვერვის დეპარტამენტის თავმჯდომარე. შევარდნაძეს და მის უკანონო ხელისუფლებას საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან სრული და საბოლოო აღიარება სჭირდებოდათ, რასაც ხელს უშლიდა ცოცხალი ზვიად გამსახურდიას ფაქტორი. საქართველოს კანონიერი პრეზიდენტის როგორც პირდაპირი და აშკარა მკვლელობა, ისე დაპატიმრება ხელს შეუშლიდა მათი სრული ლეგიტიმაციის პროცესს. ამიტომ მკვლელობა უნდა ყოფილიყო შენიღბული უბედური შემთხვევით ან თვითმკვლელობით. ამ მიზნის განსახორციელებლად ზუგდიდში შევარდნაძის შტაბმა ჩამოაყალიბა საგანგებო ოპერატიული ჯგუფი გენერალ გულუას ხელმძღვანელობით. გია გულუა, გენერალი, შევარდნაძის ძალოვანი სტრუქტურის მაღალჩინოსანი, მოკლეს თბილისში საკუთარ სახლთან 1994 წელს.